ელი ყავს ეხლა ბექამი კაუტაძე რომელიც სატელეფონო ხაზზე ვერ მოვიდა ესეც იმიტომ რომ ის რეჟიმი ჩაგვერთვება სამუშაო რეჟიმშია და გამარჯობა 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 მოგესალმებით ისი ვერ მოვედი იმიტომ რომ აი ხარგილზე ვარ და სამწუხაროდ ვერ მოახერხე რა ხდება რა ხდება მანდ თქვენთან რა ხდება და მიმდინარეობს ინტენსიური მუშაობა ლამის გამძი თლით კორპუსებს პირველ სართულებს სადაც შესული არის ხალი მობილიზებული არის ახალგაზრდული ჯგუფები მოხალისეები და ისინი გვეხმარებიან უგომაში მადლობა მათ მადლობა კონტაქტორებს შემოვიდნენ გეოლოგები მოიყვანეს ეხლა და ის კორპუსები რომლებიც საშიშროებას საშიშროების ქეშარიან ანუ რომელიც ჩავწოლეთ ჩვენ რომ იქ ხალხი ცხოვრება არ შეიძლება და გამოასახლეთ და გავიყვანეთ სასტუმროებში იმ კორპუსების ანალიზი მიმდინარეობს ეხლა გეოლოგები იკვლევენ თუ რამდენად საშიშია რამდენად გამაგრდება, რამდენად შეიძლება ფუნდამენტი, რამდენად ძლიერია და შემდეგ, იმიტომ რომ არ გვინდა დავუწოთ ხა სახურავის რემონტი, ისე რომ არ შევისწავლოთ ფუნდამენტი. ძალიან ინტერესებს, იქით თუ გაიზარდა არეალი დაზიანებული კორპუსების და საშიში ტერიტორიის. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენმა ჯგუფებმა გუშინ ფეხით შემოიარეს ყველა ეს რა ქვია კორპუსი, ყველას გაეცავებს მოსახლეობას, შევისწავლეთ ზომარეობა, ამიტომ ალა გონი ახლა სიუჟეტი იყოს რაღაცა თუმცა არის როგორი შემთხვევები თქო აი კორპუსში მაგათაც რომ მიხვალ შეამოწმებ რა იქ ორი ოჯახია დაანჩერი სამი ოჯახი ფიქრობს რომ არ მიხვალ ამ დროს მისულები ვარ და ძალიან ბევრი ზარი არის ესე რომ ჩვენთან რამდან მოსულ ამ დროს ყველგან მისული ვარ დიახ ეს სამი ოჯახი იყო 12 და ეგე შეწყობილნება ამიტომ დამეკუნე ჩიქოვისისაზე აი ამ ტერიტორიებზე ყველგან შესავლელი გვაქვს ვიცით და ვმუშაობთ ანუ საშიშროება ამ წუთისთვის აღარა აქვს მოსახლეობას არა, სადაც საშიშროება იყო, იქიდან გავიყვანეთ ადამიანები. დიახ. სადაც არიან, იქ გვაქვს ექსპერტების და ნახე დასკვნას ვერ დავაქვენ, მაგრამ მათი დეპიზიტ კვეთასმა რომ აქ საშიში არ არის ცხოვრება. დიახ. იყო ორი კორპუსი ეგეთი რომელმაც მითხეს ვარ გავალთო, მაგრამ დავარწმუნეთ ეს ადამიანები და უთხარით რომ გამოსულიყვნენ ადგილას ჩვენ ვთვლით რომ ის საშიშროება მაინც იყო. დაარწმუნეთ, იმიტომ რომ წნეთის ქუჩიდან არ გამოდიან მოსახლეები ჯერჯერობით. რაღაცა ის არის, ხო, არის. დიახ. შემთხვევაში საბურთალოზე ეგეთი არ ქონია. ეს სოფელი გომში მაგეთს ახ დაანგრეული და ეს სოფელში არის ეს არის სახში არის იმენი შლამი და იმენი ისა რა ქვია მიტაში შეკრები რომ იქაც თალკემ ხალისების ჯგუფი მიყოს და თალკემ კონტრაქტორი მიდის და იქაც თალკემ ვიმუშაოთ დიდი გომშია კიდე რამოდენიმე მაგრამ შესული წყალი და იქაც ანუ მარტო აქ არ მიდის სამუშაოები იქაც ანუ მიდის მასშტაბური სამუშაოები მასშტაბური კი ბატონო და უმოკლეს ოდებში ჩვენ შევძლებთ რომ ეს დავასუფთავოთ ასევე აღნიშნომი და ძალიან ხაზი გაუშვა იმ გაუსვა იმას რომ ძალიან ბევრი კომპანია გვიკავშირდება საკვებთან დაკავშირებით ბევრი კომპანია გვიკავშირდება სხვადასხვა დახმარებას დაკავშირებით აი მაგალითად აი ეხლა ესეთი ბანკი ჩვენ გაგვეხმარება იმაში რომ ურიკები და ვაფატკა ქართული ხო გუშინ იყო ნიჩაბი ნიჩბები შეგვიძლია და მოიტანონ იმიტომ რომ აურაცხელი რაოდენობის ადამიანები მოდიან და ხალისები და გვეუბნებიან. ერთი განცხადება თუ შეიძლება. გისმენთ? მოსახლეობა ხორო, ანსაცმელის მოტანა უკვე იქნებ შევწყვიტოთ, იმიტომ რომ იმდენი გვაქვს, იმდენი აუროცხელი რაოდენობით მოიტანეს, რომ გამგეობაში უკვე ადგილი აღარ არის ჩემთან და ვაკეში. რისი დეფიციტი არის ბატონო ბექამ? რითი დეფიციტი ამ ეტაპზე? თანაც ვერ ვიტყვი რა დეფიციტია, თუმცა ჩვენი სოციალური სამსახური ყოველ საათობრივად ატარებს კლებას. ანუ რაჭირდება საჭიროების კლება სამოჭახებს რომ შეხლებული ყავს ჩვენ სასტუმროებში იქ მიდიან ექიმები იქ მიდიან ანუ კონტროლის ქვეშ ყავს თუ რამე იქნება საჭირო ჩვენ დავიკავშირდებით და გთხოვთ რომ დაგვეხმაროთ ამიტომ დღე ეხლა უკვე გთხოვთ ადამიანებს რომ აღარ მოიტანონ წინ არაფერს დანისამაში გასაგებია საპატიო იმიტომ რომ ბევრი ადამიანი მუშაობს გარდა იმ ხალხისა რომელიც იმაშია რა ქვია გადაღელებულები არიან ასობით და ათასობით მოხალისეები არიან და საკვებია ისტაბები არის ხუთი სტაბია შექმნი და აი იქ რომ იტანონ საკვები ერთ სუდი არ იქნება იმიტომ რომ ეს ადამიანები მზეში აგერ 24 წელს განმავლობაში მუშაობენ უღმესი მადლობა ყველა თბილისელს აი ეს იყო ნამდვილად და აი მართლაც თუ ეხა გასახარი ამ სიტუაციაში რა უნდა იყოს ყოველთვის მიმონა მეორეს მართლაც გასახარია და ასეთი ერთიანობა მე ვფიქრობ რომ მართლაც გასახარია მართლაც რომ ტიკეთის ამსად ესეთი ერთიანები მიიღოთ. სამი ამას ვისურვებთ და იმედი ამას მომიხდეს ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ქალაქი. დიდი მადლობა, ბატონო ბექა, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. სხვა